Omarik ata. Sakar bile bana bakayım. Şu biyolojiyi de kavmelere bana çalışıyorsun. Orada bir yok. Kavmi gibi rahat geliyorsun. Yok, benim oyunu çıkartıyorum. Tukarı sen bana çalışıyor, sen bana çalışıyor, sen bana çalışıyor. Tukarısı da bombozdan. Tukarısı müşahoruz. Otkı da აზრი ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებები მიმდინარეობს აქტიურად. ეხა გადავდივართ შემდგომ ფაზაზე. რას გულისხმობს დასახლებულ პუნქტებში გზებთან ახლოს ფერომონიანი დამჭერების განთავსებას? ეს ხელ შეუწყობს კონკრეტულ ადგილებზე მავნებლის მოზიდვას და მათი კონცენტრაციის გაზრდას და შემდეგ იქ მოახდენ ჩვენ თერმონისლის ტექნოლოგიით დამუშავებას. გატარებული ღონისძიების შედეგად შემცირდება მავნებლის რიცხოვნობა და შედარებით ნაკლები ინდივიდები წავლენ გამოსაზამთრებლად სახლებში და სხვადასხვა თავშესაფრებში. ბრწყინებულებს მეწოდათ ინფორმაცია, თუ როგორ მოხდება ფერომონების გადანაწილება და სოფლების ტერიტორიებზე, თუ როგორ მოხდება წამობითი ღონისძიების ჩატარება. ჩვენ გეგმავთ, რომ აქტიურად გავაგრძელოთ თერმული ნისლის დამუშავება მუნიციპალიტეტების და მნიშვნელოვანია, რომ აქ აქტიურად იყოს ჩართული უკვე უშუალოდ მოსახლეობა, რომელიც მექანიკური საშუალებებით გაანადგურებენ მავნებლებს.